Mozart-i da სიმაღლეში საკმარისად მნიშვნელოვანი საკითხი არის, მე მგონი, და ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს, განსაკუთრებით მშობლები არიან ხოლმე დადარდიანებული, მე თუ მკითხავ, ეს ცოტა ესე იგი გადამეტებული, გადაჭარბებული დარდი არის, მაგრამ მაინც, რადგან ეს საკითხი არსებობს და რადგან ეს საკითხი პრობლემატური არის, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ეს ბლოკი მიგვეცნო ზუსტად ამ საკითხისათვის და მოვიწვიეთ სტუმრად ხაბატონი ეკატერინე კვარაცხელია, რომელიც არის ენდოკრინოლოგი, მედიცინის დოქტორი, ძალიან დიდი მადლობა ხაბატონ ეკატერინე მობრძანებისათვის და ჩვენთან ერთად ოფისთვის Pirul Rixi Minda, Kithot, Huichasi Ramehomar, Harta, Setim, Șuenieri, Guaris, Mkoniat, Adamian. Nahel Rothumurova, Kithi Kozdag, Adam, Uite, Pirul Rixi Temeze, mai intereseps, tu arsebus, ragața Garkouli, Normebi, Imisatuis Rom, ragața Garkouli, Asakši, Tavat Ginot, Pavši Simarle, Anu, Șesabameba, Is. Normas tu arșe sabameva. Anu, rame formula tu aris. Ai, rașe ile bă, utrat ma urebă să-mi poți să zic. Didi matloba moțoistuis, rad cum unde arse vops, fizicuri, parametre, i se vor cu sfa parametre, absolut urat. Mocanilia sistema și de arse vops, standarde, mistuis, mețat ghetu, uite, arse vops, pot apa de bam de standarde, muslat opnis period și gestații, se ne ursulă, bișe să bam și aristoara, na copii embrioni, ca nu uite, are bișe să bam și stadia se, am asat sua pasept, daba de bișe sua pasept, rat cum dar am de net normaluri sigdi de masi tipa de ba, ursulă bi s-a învadistuis, dar rat cum dar daba de bișe, cum ați crțel de ba, dacă uroba, și să bam și standarde, te grețo de buli, am rud debit, rad cum unde este rudebi ar sebob salke mamrobiti, salke mtedrobiti skesis. Titul lui Bavši vitardeba tavisi genetici și se bamisat, dat genili hazit, e grețo de boli centilit, centiluri hazit, tunca am hasa austavisi mediana, sa șolom aciunebeli de ax, uki duresat țire, da uki duresat magali, este normal spartele. Nu, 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 magali ta trodi sa pșobeli mi i hoans Bavši endokrinolog ta nande bismire kintonomel am speroși alis pasovis ghebeli da competenturi, is etu is rom ees are stuat criticul zuartan, situaze an simagli san si davli, san kitru tuat se tagaz garbo norma și ждeba. Dia, ai tarmo it gine, taba de bidan urc lamde, urc listu is uprost urat modi esep tuat, Bavši uke tavizi genetic uri hazi centilze, aim hazze unde tajdes, umravle soba, Bavši bis ai amdros ahtev tavizi genetic uri centilze. Rudi შეიძლება ვთქვათ, რომ ადამიანმა დაასრულა ზრდა მამრობით მას კესმაც და მდედრობით მას კესმაც. Დია, აი ეს ყველაფერი უნდა შევადაროთ ბიოლოგიურ ასაკს. Ანუ ჩვენ თუ შევხედავთ საპასპორტო ასაკს, ამის თქმა ცოტა გაგვიჭირდება. Საპასპორტო ასაკი ყოველთვის არ ემთხვევა ბიოლოგიურ ასაკს. Ანუ ძლოვან ასაკს, ძლოვანი განვითარების. Თუ ის თანხვედრაშია, კი რა თქმა უნდა შეიძლება საპასპორტო ასაკითაც ვიმშელოთ. Хазовани зрда, ანუ ისეთი აშკარა зрда, სიმაღლეში ზრდის, როცა ჩვენც აქტიურად ვერევით, სადაც ჩასარებია ამ პრობლემებში, დაახლოებით 14-15 წლის ასაკამდე არის ძლოვანი ასაკი გოგონებში და ბიჭებში 15-16 წლის ასაკამდე, რასაც ინტენსიური ხაზოვანი ზრდა ქვია. Თუ რაც შეეხება ჩონჩხის სრულფასოვნად ჩამოყალიბებას და დასრულებას, დაახლოებით 25-30 წელიწადში შეიძლება ვიყოთ ავიღოთ ეს მაჩვენებელი, როგორ უნდა ეს იმას არნიშნავს, რომ აქ რაღაც რადიკალურად იცვლება სხეულის ზომები, იქ რაღაც ჩონჩხის უფრო ხერხემის ხარჯზე, მაგრამ დასრულების პროცესები ხდება. ხო, ძალიან საინტერესო რამ ახსენეთ, როდესაც თქვით, რომ შესაძლებელია ჩავერიოთ, ანუ თუ არსებობს საშუალებები, როგორ შეიძლება ხელი შეუწყოთ, თუ ვთვლით, რომ თქვათ, აი Bavši ან ექიმი ამბობს, რომ იცი რა, ცოტა ხელ მისაკრავი არის. არსებობს რაიმე მეთოდები, იქნება თქვა სწორი კვება, იქნება ეს ვარჯიში თუ, აი როგორ შეიძლება ჩავედიოთ იმისაც, რომ Bavši დავაჩქაროთ მივიყვანოთ ნორმალურ ზომამდე. Ეცით რა, ეს ზუსტად ისევე, რომ რაც იწევს დაუშვათ, თუ ჩვენ დავადგენთ თუ რა იწევს Bavšis შედარებით ნელ ზრდას და ზრდაში შეფერხებას, ზუსტად იმ ფაქტორის მოშორება და გამოსწორებით ვუწყობთ ხოლმე ხელს მკურნალობით. Თუ არ იკვებება Bavši და ამ ეს არის მიზეზი, ანუ მალნუტრიცია, მალაბსორბციას, რასაც ვეძახით ხომ, უნდა მოხდეს სწორი დიეტის შერჩევა და სწორი კვების
ხდება ამის გამოსწორება. Თუ სხვა მიზეზია, მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები ხომ უნდა მოხდეს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონებით ჩანაცვლება და ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ზრდის გაუმჯობესება. Თუ სხვა ჰორმონის სიჭარბეა ან პირიქით აკლია, იგივე ზრდის ჰორმონის დეფიციტია, მაშინ რა თქმა უნდა აქ მხოლოდ და მხოლოდ ზრდის ჰორმონით მკურნალობაა საჭირო. Სიჭარბეა და უშა თირკმელზე და ჯირკვლის ჰორმონების ამ ჰორმონების წყაროს მოძებნაა საჭირო, საიდან მოდის ეს ჭარბად ჰორმონები და ამ კუთხით კორექცია. Ანუ მიზეზს გააჩნია, რა მიზეზითაც ხდება ზრდის შეფერხება, იმ მიზეზით. ქალბატონო კატერინა, მოწესრიგებულ ძილს რაიმე გავლენა, პირდაპირი გავლენა აქვს ბავშვის ზრდაზე, თუ უბრალოდ ის უნდა მოწესრიგებული იყოს, იმიტომ რომ ბავშვი უნდა გაიზარდოს ნორმალურ პირობებში. Თუ აი თუ არსებობს კორელაცია ძილსა და ზრდას შორის. Არსებობს, რადგან ზრდის ჰორმონი, სომატოტროპული ჰორმონი, რომელიც უშუალო პასუხისგებელია ჩონჩხის ზრდას, ეს ჩვენს ორგანიზმში გამომუშავდება ცირკადული რიტმით, ეგრეთ წოდებული სადღეღამისო რიტმით. Ის არის ძილის ფაზებთან, არ არის ეს მითი, ძილის ფაზებთან არის მისი გამომუშავება კავშირში, ჩაძინებიდან პირველი ორი საათის განმავლობაში არის მისი პიკი და რა თქმა უნდა ნორმალურ და სრულფასოვან ძილს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კორელაცია დაგვიმყარეთ, თუ შეიძლება ტრანსპლანტირება სიმსუქნესა და ზრდას შორის რამდენად უშლის ის ხელს? აი როგორც კვების დეფიციტი იწვევს ზრდაში ჩამორჩენას, ისე კვების სიჭარბე და ჭარბი კვების შედეგები არის ხოლმე ხანდახან სავალალო. Ხა აქ გააჩნია გოგონაზე იქნება ლაპარაკი თუ ბიჭებზე. ესე იგი გოგონებში ძირითადად მაინც ეს უფრო ნაადრევის ქესობრივი მომწიფების გამომწვევია ხოლმე ერთ-ერთი მიზეზი ყოველ შემთხვევაში ეს ცხიმოვანი ქსოვილის ჭარბი რაოდენობა და იმ ცხიმოვან ქსოვილში მთელი რიგი აქტიური ჰორმონების გამომუშავება ხდება. შესაბამისად ასეთი ბავშვები სხვა შორის როგორც ბიჭები ისე გოგონები რაღაც ასაკამდე წინ უსწრებენ თანატოლებს სიმაღლეში წესით და რიგით ისინი უფრო მაღლები არიან მეურადი გიგანტიზმით იწოდება ეს მდგომარეობა, თუმცა იმ ნაადრევის ქესობრივი მომწიფებით და ზრდის პროცესის ნაადრევად დასრულების შემდეგ საბოლოო ჯამში ისინი შეიძლება სულაც არ იყვნენ თანატოლებზე უფრო მაღლები და უფრო ადრე დაასრულონ ზრდის პროცესი. მითი დამინგრიეთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ მე არ მჯერა ამ ფიტოთერაპიული ჩარევების და მაგალითად ჭარხლის წვენი, მაგალითად სტაფილოს წვენი, ახლა მჯერა იმისი, რომ რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში ბოსტნეული და მისი წვენები ძალიან კარგია ზოგადი განვითარებისთვის, მაგრამ აი კონკრეტულად რომ იწვევს ზრდას, ეს მითია თუ რეალობა არის, მაგალითად ჭარხალი და სტაფილო? მითით რა არის, არანაირი მეცნიერული დასაბუთება ამისი არ აქვს, აქედან გამომდინარე მე არ მაქვს საშუალება ზუსტად გიპასუხოთ რამდენად რეალურია ეს, თუმცა ხოჩეთ მედიცინაში არსებობს ეგრეთ წოდებული პლაცებო ეფექტები, რაც სრულიათაც დასაშვებია რომ ამ შემთხვევაშიც მუშაობს. მიუხედავად ამისა მე ამისი არ მჯერა, იმიტომ რომ ზუსტად გვიზიარებ თქვენას და ბოლო კითხვა მინდა, განსაკუთრებული სპორტები, რომელსაც აქვს განსაკუთრებული თქვათ მეთოდი, მაგალითად კალათბურთი, ხო? ესეც მითია თუ არა? ანუ თავის თავად მიდრეკილი ბავშვები მიიღავთ კალათბურთზე, თუ შეიძლება თქვათ სტანდაბალი ბავშვი მიიყვანო კალათბურთზე და ვარჯიშის ამ წესმა ის გაზარდოს? ისეთ რა ჩონჩხის იმ მოცემულობას, იმ გენეტიკურ რაღაცა განწყობას, რაც არის, რა თქმა უნდა, ვერ შეცვლის ვერაფერი. თუმცა არსებობს რაღაცა ეპიგენეტიკური მთელი რიგი ფაქტორები, სწორი ფიზიკური დატვირთვები, რომ აუცილებელია სწორი ზრდისთვის და სიმაღლეში ზრდისთვის, ეს ფაქტია. შეიძლება რომ მართალი იყოს, რომ თქვა, რომ იცი რა, კარგია ვარჯიში, იმიტომ რომ მთელი პოტენციალი გამოვლინდება და თუ ვარჯიში არ ექნება, მთელი პოტენციალი არ გამოვლინდება და აი ეს იძლევა უკეთეს ეფექტს. რა თქმა უნდა, და ჩონჩხის სწორად ფორმირება ხდება, იმიტომ რომ ის იმ ჰორმონებს აქვს ის რაღაც რეცეპტორები, რომლებზეც ისინი მოქმედებენ და ამ შემთხვევაში გამოყოფაც უკეთესად ხდება და შესაბამისად სწორი ვარჯიშის დროს სწორად ფორმირება. ქალბატონო კატერინა, ძალიან დიდი მადლობა ამის თანდა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.